მოგესალმებით, ვინატუსის აუდიტორიო. თუ თქვენ გიყვარს სტრატეგია და ასევე მზარდად ჰარდკორისთვის, მაშინ მოიწიეთ ეკრანიდან ახოს. ამ რამოდემე წუთში თქვენ ნახავთ სისხლის ყურს, ცრემლებსა და უბედურებს. როგორც სახელიდან გამომდინარეობს, Total War-ის ამ კონკრეტულ ნაწილში ჩვენ მოხვდებით ეპოქაში, როდესაც რომი დაეცა დიდი ტაჯიკელის ატილას ხელი. ანუ კიდე ბევრი სხვა ფაქტორის გამო. იყო ჩვენ წელთაღრიცხვით 399 წელი. ბრიტანეთის კუნძულებზე იწყება და გაზაფხულის უდარდელი დღე და დილიდან რომის ერთ-ერთი ქვეშემდომი ანაწილებდა ხაზინის გადასახადს და ყოველი 100 ოქროს მონეტიდან 80-ს თავის გასუქებულ ჯიბეში ივარდა. არაფერი იყო განსაკუთრებული გარდა იმისა, ჩდილოეთ დიდი შავი გრუბელი მოდიოდა და მასთან ერთად ბრიტანული ტომების მეორე შეიარაღებული ხვლებითა და ნაჯახებით. რომაელმა ვერც კი შეამჩნია, თუ როგორ დაიწყო ბრძოლა, თუ როგორ გაიქცა ჰაერი რომაელების სისხლით. მან მხოლოდ იგრძნო ნაჯახები და ბრიტის ღიმე და უკანასკნელი სიტყვები. დიდი რომის სისხლიანი დაცემა დაიწყო. ასე იმპერიის ყოველ გუბერნიაში დაიწყო ბარბაროსების შემოსევა და სიკვდილი არტოვებდა მას. რომის ჯარი ნევნევა უკან იხევდა და ზურგს უკარტოვებდა განადგურებულ ქალაქებსა და აცრემლებულ ცოლებსა და ბავშვებს, რომლების ტყვეობას გაუპატიურებას ელოდებიან და სიკვდილი გაარჩებოდა სანადირო. როცა ამდენი ქალები გასაუპატიურებლები არიან და როდესაც რომის იმპერატორი ფიქრობდა, რომ ამას დიდი უბედურება სამყაროში აღარაფერია, მაშინ მოვიდა დიდი ატილა და დააჩოქა აღმოსავლეთი და დასავლეთი რომის იმპერიები. ეს წინ სიტყვაობა იმისთვის იყო შემომაყურებელო, რომ თუ ამ თამაში აირჩევ რომის დასავლეთ იმპერიას და თან ბოლო სირთულეზე, ისიც ასეთივე მიძინებული და კორუფციით გაჟღენთილი იქნება. ჩათვალე, რომ თამაში დაწყებისას შენ უკვე წაგებულებში ჩაითვლები. შენ მოგიწევს ყველა ფრონტზე ბრძოლა, აჯანყებები, ჩახშვი, კორუფციის მოსპო და ისი სხვა პრობლემის გადახდება თავს. ნამდვილ ხარკოში კისთვის ამ ხელ სიტული დიდი სიამონებაა, მაგრამ სიამონებასთან ერთად უნდა იყოს კარგი სტრატეგოსი, რომ უბრალოდ გადაურჩე ყველა იმ უბედურებას, რაც იმგებს და შეიცავ შეცვალო ისტორია. The Creative Assembly ვირდებოდა, რომ Total War-ის ამ ნაწილში მოთამაშეს მთელი კომპანიის გამოობაში არ მისცემდა ამ ცუდი საშუალებას. და ასეც მოხდა. ჩვენს ხელთან დიდი არჩევანი თუ რომელი ფრაქცია ავირჩიოთ, მაგრამ აქცენტი მაინც კეთდებოდა რომის დასავლეთ და აღმოსავლეთ იმპერიაზე. დაურევე იმპერია დილისათვის წინაშე. თუ დასავლეთ იმპერიას უტევენ ბრიტანული ტომები და ევროპის ჩრდილოელი ბარბაროსები, ასევე არ დაიწყოთ აფრიკელი ნიგერები ნიგერიიდან, რომელებიც ყველაზე ცუდ დროს შემოგვიდავენ და ისეთ გადიდებულ და გაუპატიურებულ რომის ნანაურ ხრელს ჩაუმატებენ თავის გრძელ ზანგპენის. ხო, აღმოსავლეთ იმპერიას ეწინააღმდეგებიან სასანიდები, რომ მათი ჩმორი ძმაკაცები და ოზგოთები, ნუ ატილაზე ლაპარაკი ზედმეტია. ის მოვა თავის დროზე და იტყვის თავის სათქმელს. ხელფასი არ მიგვიღია ორი დღეა და ამ პალი სააკაშვილი გაეთრიო ზაკეთან ინტელიგენციის მწერიე. ტელეფონზე სააბონეტო გადასახადი 5-დან 8 ლარი გახთან. რას ფიქრობთ ამაზე? ხოდა მაგრის დედა ტრაქში. კუნები თამაში საკმაოდ სასიამოვნოა, მაგრამ ამავდროულად საკმაოდ რთული. რადგან კუნების არმია უმეტესწილად შედგება ცხენოსანი მეისრეებისგან და მათი კონტროლი საკმაოდ რთულია. ხო, გაონით შემორტმული ქალაქის აღება ნერვებს მოგაგინატულებთ. მაგრამ ეს ყველაფერი მეორე ხარისხოვანია, როცა თქვენ მოწინააღმდეგეს გამოჭედ ბარში. აი მან დიწყება ნამდვილი სისხლისღვრა და სიამონების პიკი. რაც შეეხება მოწინააღმდეგის აზროვნებას და მის სვლებს, ხელოვნური ინტელექტი ბევრად გაუმჯობესდა. გობაურ რუკაზე ისინი ერთბაშად გიტევენ და არ იპყრობენ თქვენ ქალაქებს. ჯერ კარგად გაგძარცვავენ, იხმარენ თქვენ ჯარისკაცების ცოლებს და მერე გემრიად გადაყალიბდნენ ამ ყველაფერს. უშუალოდ ბრძოლისას ხელოვნური ინტელექტი მომენტალურად რეაგირებს თქვენ ტაქტიკურ ცვლილებებზე და წინანაცვლთა შედარებით, როდესაც თქვენ ბანგებიდან უტევდით და შემდეგ უკვე მოწინააღმდეგე ზურგში არტყავდით და მაქსიმალურ ზიანს აყენებდით, დატოვეთ ეს ტკბილი მოგონებები და დაივიწყეთ ეს. აქ ბანგებიდან შეტევისას მომენტალური რეაგირება მოყვება და თქვენი ცხენოსანთა არმია წამოგება ბარბაროსულ შუბებზე,
ხო, ფეხით მოვაჯვაჯე ჯარისკაცები იგრძნობენ წვიმას, სავსე ისრებით და ქვებით. ვიზუალის მხრივ, ატივა ერთფეროვანია წინამორბეთთან შედარებით. რთულია განარჩიო და ნახო განსხვავება რომისა და ბარბაროსების ქალაქებს შორის. ორივე შემთხვევაში ქალაქი გავს უბრალო მჭიდრო დასახლებულ სოფელს. ეკონომიკამაც განიცადა ცვლილებები. ანუ თუ ჩვენი ფული ძირითადად იხარჯებოდა ჯარისკაცების მოვლაში, ახლა ფული იხარჯება აბსოლუტურად ყველაფერში. შენობებში, საჭმევში და რელიგიაში და არ გაგიკვირდეთ თუ თქვენი სავსე ხაზინა ერთვაში დაცარიელდება. და რაც მთავარია, უნდა აკონტროლოთ ყოველი თქვენი მთავარსარდალი, დანიშნოთ ისინი თანამდებობებზე და მოუვალოთ პატარა ბავშვებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ის აგიჯანყდება და გახდება თქვენი მოსხო მტერი, რომელიც წმეტ-წმეტად დადებს თქვენ სიცოცხლეს. ატივას და ზოგადად ტოტალურის სერიის უდიდესი მინუსი არის მოწინააღმდეგის სულის ხანგრძლივობა. ერთ მომენტში გობაურ რუკას რამდენი ტომი ქვეყანა და არმია იქნება, რომ ლოდინს რამოდენიმე წუთი დაჭირდება. The Creative Assembly თავისი პირობა შეასრულა, ნაჩენი უკვე ჩვენ, უბრალო გეიმერებს მოგვაგდო. ამიტომ, ისურვებ, რომ ხნედი იყოთ და გავზოთ ყოველ იმ ჩელენჯს, რასაც ეს თამაში გთავაზობს. თქვენთან იყო ცეზარის აჩრდილი, არივედერჩი. Пришикс мирцқавда дღე და ხამე? Ye, ye. Пришикები ამორцқа. Цуцუს თავი აფეთქდა.